Ratuar khart kmagu katsravat. Gematebat 10 lari 2500. Me iki daumatebi matlas. Me kuchashi damdgebi da me iki. Rakna sa 10 lari da. Ara. Rakna sa 10 lari da. Ხახენტი ბულა ვიდრო ხო იღებენ кайფულებ 5000 ლარს 10000 ლარს ხო იღებენ ხელფას მე 10 ლარი მათხოვარი მათხოვარი თავარ გუჩაში ერთი დღე გაატარე და საღამოს რომ მიხარ მე გადახახე გონები მე გადახახე და ამ მდგომარეობაში მაგის მაგი კარგი და გარემაჩობა იმ ჩემი პენსიიდან 10 ლარი მაგათი იყოს და 150 ლარს მე ავიღებ 10 ლარი გამოვიგე დიდი მადლობა მოდი გამოვიგე ხელ გლები ერთი დღე გაატარონ გარე 500 წილიანში ხოლაში წილიანში ერთი დღე გაატარე ჩვენს გვერდით ქვენნაირი ქალები ვართ ჩვენ ოჯახის ქალები ვართ შვილების დედები ვართ და გავზადეთ საუკეთესო შვილები მომავალი თაობა ერთი დღე გაატარე ჩემთან ერთად თქვენ და თქვენმა კოლეგებმა საღამოს რომ მიხვართ ფეხები სველი გაყინული გაციებული საჭმელი უნდა გააკეთო ამეთქ მეთქ რო დაწები მაშინ გადახარშე თურმე რას უძლებ მე პირადად 15 წელი დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა მოდი დავასრულებინოთ გაითიშება ჩვენი ჩართვის დრო იწურება გისმენთ ქალბატონო გუგული დაიმედეთ ეს ხალხი წინას ახალწლე და დავეხდობებ სიმართლე გითხრათ ფეხები არ მიცივდება მაგრამ საღამოს მეც რომ მოვდივარ იმდენად დაღლილი ვარ რომ ძალიან აი ბევრი მჭირდება იმისთვის რომ გამოვიდო თუ იმუშავებ თუ წესერად იმუშავებ პარლამენტში და თუ წესერად და თავდადებული მუშავებ იქაც ძალიან იღლები ცხოვრთაშორის და არანაკლები დამღლელია შრომაც და გარდა ამისა ახლა ყველა ადამიანს თავისი ცხოვრების გზა აქვს და არ გაჯარიმებს ბაქსომისთვის სწავლობს რომელიც იმისთვის რომ გარკვეულს მიაღწიოს და რა შეიძლება ის ერთი მე მინდა ერთი რამე გითხრათ თქვენ თქვით რომ ძალიან კარგი შვილები გაზარდეთ მე რე შვილებს მოვალეობა აქვს რომ დედის მიმართ მამის მიმართ გარკვეული ყურადღება გამოიჩინოს ხომ არ თქვა ბატონო გუგული ძალიან ძემრი ადამიანი ახალგაზრდა ვერ შულია 63 წლის ასაკში ადამიანმა მთელი ოჯახი არჩინოს ახალგაზრდა როგორ უნდა არჩინოს ბატონო გუგული 200 ლარი აქვს ხელფასი ბატონო რა უნდა გააკეთოს ის შვილებმა უნდა აიღოს თავის თავზე ტვირთინო 63 წლის დედას გვერდით ამოვიდეს ხო რა ახალგაზრდა ხარჯები როგორ ახალგაზრდა სამუშაოს შოვნა, ახალი საქმის დაწყება. მე უფრო მეტად უნდა დაუდგეთ ერთგვარ შობლებს, იმიტომ რომ 65 წლის ქალი მამაკაც უკვე აღარ უნდა იყოს იძულებული რომ შვილები არჩინოს. ეს სიტუაცია ბატონო გუგული და ვიდრე დაგემშვიდობებით, ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. თქვენი ნებართვით უნდა მომცეთ ამ ბლოკის დასრულების საშუალება. თქვენ ბძანეთ რომ შვილებს აქვთ მოვალეობა. რა თქმა უნდა, მეც მაქვს ჩემი მშობლების წინ წინაშე ისევე როგორც ყველას, მაგრამ რამდენი ახალგაზრდა დადის ქალბატონო გუგული, რომელიც ოცნებობს, რომ სამსახური კონდეს. აიწიეთ ეხა დარბაზში ხელი, მარა ვერ შოულობენ და როგორ უნდა არჩინო? იგი აქ კი შემიძლია ნამდვილად შეგეპასუხოთ, რომ საქართველოში უმუშევრობა, აი ამაში, საქართველოში უმუშევრობა მხოლოდ იმის გამო კი არ არის, რომ სამუშაო ადგილები არ არის. არის სამუშაო ადგილები, ცხადდება და შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე ადამიანები არ არიან. ეს ახალგაზრდების როგორ მიიღებს დედას ფული არ აქვს, სწავლა შეუძლიათ, ძალიან ბევრი უფასო პროგრამები აქვს, ფუნქციონალური სასწავლებელია, კარგი სპეციალისტი ჭირს საქართველოში და შეუძლიათ სულ 9 წლის მუშაო მით გამოვიდეს ისეთი სპეციალობა ისწავლე ის ისეთი როგორც წესი დაფინანსებულია სახელმწიფოს მიერ ძალიან დიდი მოდი შეგაბოთ საშილად ცდები ქალბატონო გუგული დარბაზი დახევაზე მეტი სამუშაოს ეძებს არ არის სამუშაო ადგილები ხელისუფლებამ თავის საქმე გააკეთოს ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ დიდი მადლობა მე მინდა წარმატება გისურვოთ ქალბატონო გუგული როგორც ამ ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენელს იმიტომ რომ აი ამ ადამიანებზე აისახოს ჩვენი ქვეყნის წარმატება. ნახვამდის, ვემშვიდობებით გუგული მაგრაძეს და გემშვიდობებით. იმიტომ კარგად იყავით, ნახვამდის. კარგად ჯანდებოდეთ. მე მიხარია რომ დაგებული პირობა შევასრულე თქვენთან, რომელიც ხუთშაბათს მოგეცი და დღეს იყო იმედის კვირის მთავარი გმირი ეს ორი არა